აკრედიტაცია არა გაქვთ ამიტომ აკრედიტაციის ფურცლის გადასაცემად მივდივარ რომ ბატონ კახაბერ ფარჯანაძეს გადავცე ფურცელი გადავეთ და ჩვენ გადავცეთ ასოს როდემდე დაველოდოთ იქნებ მითხრათ ვისგან აქვს დავალება იბზანით რა იბზანით უკისკენ კამერის გარეშე რატომ არ მიშვებთ შენობაში პასუხი არა გაქვთ არცერთ კითხვაზე აქ შემასვლა შეიძლება. რატომ არ შეიძლება? მითხარით, რატომ არ შეიძლება და წახვალ? ადმინისტრაციული შენობა ადამიანთან. ადმინისტრაციული შენობაში ადამიანები არ დადიან? აბა მე რა ვარ? ვინა ვარ მე? კონა ჟურნალისტი და გინდა აკრედიტაცია და შემოწმდებელი შემდეგ. კამერის როგორც ჟურნალისტი ისე არ შემომდივარ კამერას თავი. რიგითი მოქალაქეა, რატომ არ მიშვებთ? აი დაინახეთ რომ კამერას დავდოთ და მიკროფონს, მაშინ რატო არ მიშვებთ? დავალება გვაქვს ჩვენ მოვალეობას ვასრულებთ. რა მოვალეობა გვაქვს? თუ რიგითი ადამიანები შემოდიან, მე რატო ვერ მიშვებთ? ხო იყო რა. როგორც რიგითი ადამიანები. აი ტოვებ კამერას, შემიშვი. დაიჭირე კამერა და შემიშვან. აი გარდი იქით მოქალაქე. შემიშვით. აი შემიშვით. შემიშვით. რატო არ მიშვით? რიგითი მოქალაქე ვარ. არაფერი არ მოს, გამიარაგებული ვარ, შევდივარ. რატო არ? აი ეს ფურცლები გაუტარე და ნომერი ჩამოუტარეს. ეს არის ეს არის. გასაგებია, მაგრამ ნომერი შეიძლება ამხანაგოს. ხო ამას ახსოვს. ან ამიშვით, ან მომეცით რომ გაატარეთ შენი ტრანსფერი და მითხარით ნომერი. ერთი წამით. შენობაში არ გიშვებენ. მე მიბძანეთ, თავად არ გიშვებენ და როგორ? მიბძანეთ და შეგიშვებენ. არ გიშვებენ. საქართველოს კანდელო ასეთ შეზღუდვას არ თვალისწინებს, რაც გამოიხატება იმაში, რომ ჟურნალისტს მესმედო შეუძლია მიბძანდეს და შევიდეს თავის სასურველ ადგილას და მაიღოს მისთვის საინტერესო ინტერვიუ. თუ არ არსებობს გამონაგრისი შეგანძის სახით, როცა იგზალება შეცვლა, მაგრამ ეს უნდა იყოს საფუძველი დოკუმენტალურად. და თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ განგეობას და მიიღოთ მათგან ოფიციალური წერილი, რომელიც გძალავს ამ შემთხვევაში ზღუდავდა თქვენ შესვლას შენობის, ნუ შენობაში.